საერთოდ ადამიანის პირადი უფლებების დაცვა, პირადი ცხოვრების და ასე შემდეგ არის უზენაესი მსოფლიოში. ამას იცავს ამ რაღაცა დაუწერელ კანონს თუ დაწერილ კანონდებლობით აღიარებულს ყველა ქვეყანაში. Да, ერთი ამაზრზენი რომ ვიღაც ადამიანებმა წარსულში შექმნეს ეს ვიდეოფირები და მეორეც ამაზრზენია რომ ეს რატომღაც ჭიანურდება ამ ფირების განადგურება. Მე ერთ მაგალითს მოვიყვანე, ხა ორი დღის წინ რომ იყო შეხვედრა სამთავრობო სექტორთან და ეს კადრები აჩვენეს. Როგორც მე მივხვდიდა, მე სოციალურ ქსელებშიც მაგრამ ნებისმიერ შეეძლო იმ გაშვებული ფირის გადაღება და გამოტანა. Რომელ კონფიდენციალურობაზეა ლაპარაკი? Ამას ხო შეიძლება მოხდეს იმ ადამიანების ვის ფირზე იყო აღწერილი სუიციდის მკვლელობა, რაღაც განადგურება ოჯახის, იმას შვილები ყავს, იმას ნათესავები ყავს. სასწრაფოდ უნდა განადგურდეს ეს ყველა ვიდეო ფირი, იმიტომ რომ დანაშაული ამაზრზენი ვინც ეგ შექმნა და მეორე დანაშაული არ ჩავიდინოთ, ვინც ამას შეინახავს. Თუ რაიმე სერიოზულ დანაშაულს არ ამხელს ეს ვიდეო ფირები. Ak ara laparaki tsamebaze laparaki ar sagal sakhmtsipoebru danashaulze al seriozu danashaulze tu aram khelsis pirebi sastrafot unda ganadgurdes is imtoro mes absoluturi dargveva aris adamens qvelana ir komisis romelis kitsopliovshi aris miegebul demokratiuli sazogadoebis mie